ძალიან დიდი მადლობა სალომე, მე ახლა სალომეს თქო პირდაპირ შემოგვიერთდეს, რადგან პირველი თემა, რომელზეც ჩვენ დავიწყებთ საუბარს, სწორედ სალომეს მომზადებულია. მინდა გითხრათ, რომ ძალიან საინტერესო თემაზე ვლაპარაკობთ დღეს. თემაზე, რომელიც ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის შენარჩუნებას, აღდგენას და კონსერვაციას უკავშირდება. დღევანდელ გადაცემაში არ მოგვიწევია სტუმრად არც ხელოვნებაცოდნეები და არც ძეგლთა დაცვის სააგენტო. დღევანდელი გადაცემის სტუმარია ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი ბატონი იანკელი. ძალიან დიდი მადლობა მას მობრძანებისთვის. საქმე ის გახლავთ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის კულტურული მემკვიდრეობის შენარჩუნების ფონდი უკვე დიდი ხანია ზრუნავს ჩვენს უნიკალურ ძეგლებზე. მოგესალმებით ბატონო ელჩო, ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის, მაგრამ სანამ თქვენთან გადმოვიდოდე კითხვებით, მე მინდა სალომეს დაუთმო ახლა დრო, რადგან მან უნდა წარადგინოს ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა ჩვენთვის. ისმენ სალომე. მივესალმები კიდევ ერთხელ ტელემაყურებელს, მოგესალმებით ბატონო ელჩო, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი. მე დავიწყებ თემით, რომელიც არაერთხელ განგვიხილია ჩვენს გადაცემაში, ეს არის კულტურული მემკვიდრეობის შენარჩუნება. ამ თემაზე ხშირად ყოფილა აქციები და ეს თემა განხილულა ძალიან ნეგატიურ კონტექსტში, როცა ადამიანები და საზოგადოება იბრძოდა კონკრეტული ძეგლების შენარჩუნებისთვის. თუმცა ძალიან საინტერესოა, რომ ასეთი საზოგადოებრივი აქტივობები ხშირად ჩვენ ამ ტიპის ძეგლებს წარმოგვიჩენს ხოლმე როგორც რაღაც განძს, რომელსაც ვერ ვხედავთ და რაც ყველაზე სამწუხაროა არ ვაფასებთ ხოლმე და ამ რეპორტაჟზე, რომელსაც გავაცნობ ახლა მაყურებელს მუშაობის დროს, მე მომიწია აღმომეჩინა და საშუალო მომენტს აღმომეჩინა ეს განძი და მაყურებელსაც გაეგო მათი არსებობის შესახებ. თუმცა შეიძლება აქამდე ვერ მივსულიყავი, რომ არა იმ ადამიანების შრომა და ინიციატივები, საინტერესო ინიციატივები, რომელიც არსებობს კულტურული მემკვიდრეობის შენარჩუნებისთვის საქართველოში და ერთ-ერთი ასეთი არის ზუსტად ამერიკის ელჩის კულტურული მემკვიდრეობის შენარჩუნების ფონდი, რომელიც 2001 წელს შეიქმნა საქართველოში. უკვე დღემდე ფუნქციონირებს, ის აცხადებს ყოველწლიურ კონკურსს, ნებისმიერი ადამიანი, ორგანიზაცია, რომელსაც აქვს мотивация ან იდეა, რომ იზრუნოს კონსერვაციაზე კულტურული მემკვიდრეობის, მას შეუძლია შეიტანოს განაცხადი. შეიძლება იყოს სახელმწიფო უწყებაც, თუ ნებისმიერ სახელმწიფო უწყებას და ჩვენ ნახავთ, რომ ძირითადად ამ პროექტის ავტორები არიან სახელმწიფო უწყებები და ანუ იღებს ის ფინანსურ დახმარებას და არა მხოლოდ ფინანსურ დახმარებას, ამას აუცილებლად უნდა გავუსვათ ხაზი, ეს არის სპეციალისტების კონსულტაცია, რომელიც ხორციელდება მიმდინარეობს ხოლმე ამ პროექტის ეტაპზე და ეხლაც მიმდინარეობს არის გამოცხადებული კონკურსი, აუცილებლად ვიტყვით დეტალებს 2016 წლის პროგრამაზე 15 დეკემბრამდეა ბოლო ვადა და ნებისმიერ ადამიანს და სახელმწიფო უწყებას ორგანიზაციას შეუძლია მიმართოს ამერიკის საელჩოს ელჩის კულტურული მემკვიდრეობის შენარჩუნების ფონდს, აი ამ იდეით და მიიღოს დახმარება, ფინანსური დახმარება თავისი იდეის განსახორციელებლად. ჩვენ არაერთი საინტერესო პროექტი განხორციელდა, ძალიან გაგვიჭირდება ყველაზე საუბარი და უნებრივია, იმიტომ რომ ძალიან დიდია ეს ჩამონათვალი. პირდაპირ დავიწყებ რამდენიმე ასეთი პროექტის განხორციელებული პროექტის გაცნობით და პირველი არის ჩემი რეპორტაჟის პირველი ნაწილი, სწორედ ერთ-ერთ ასეთ იდეას გაგაცნობთ. დიახ, ეს არის შაულა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმის ნაქარგობისა და ქსოვილების განყოფილება, რომელშიც მოხდის განსაკუთრებული პატივი გქონდა. თქვენ ხედავთ რკინის კარადებს, რომელიც მუზეუმმა სწორედ ამ პროექტის ფარგლებში შეიძინა. ეს საშუალებას იძლევა ძველი ექსპონატები ძალიან თავისუფლად განთავსდეს საცავში და დაზიანების საფრთხეც შემცირდეს. თითოეულ უჯრას აქვს მინიჭებული თავისი სახელი და ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ, როგორ გვაცნობს აი ამ ექსპონატებს ეს კონკრეტული ადამიანი, კურატორი ქალბატონი გულიკო ბარათაშვილი. კედით. არ უნდა ეხებოდეს ისინი ერთმანეთს მარტივიდან 1727 წელს დათარიღებული დაფარნაზე მაცხოვარია ცენტრში წარმოდგენილი, გაფორმებული არის მარგალიტებით, ძვირფასი ქვებით და ამაც განიცადა გარკვეული რესტავრაცია. კახეთიდან გახლავთ ეს ნიმუში. ესეც ოქროს კედით არის შესრულებული. არის მაგალითად მე-13 საუკუნის ექსპონატი გახლავთ. შერვილიდან ნაკლებ დადიანები არიან მოხსენიებული, ცოტნე დადიანის მშობლები. გვაქვს უზარმაზარი გარდამოხსნები 3 მეტრიანი, 2 მეტრიანი, რომელთაც საჭირო იყო შესაბამისი ქსოვილის შეძენა და აი ამ პროექტის საფუძველზე მოხდა მასალის შეძენა
და გამოიცვალა ეს ჩვენ სახსრებს აღემატებოდა მუზეუმის სახსრებს და ქართული ნაქარგობა კიდევ ყველანაირად გამოირჩევა სხვა ქვეყნების ნაქარგობისაგან ჯერ ერთი მათი შესრულების დროს გათვალისწინებულია უპირველესად ქართული გემოვნება უპირველეს ყოვლისა დახედავ თუ არა ფერით მიხვდები რომ ფერთა განაწილებით მიხვდები რომ ის ქართულია და ყველაზე მთავარი კიდე რაც არის შინაარსობრივად არის საინტერესო დიახ, ჩვენ უნდა გავაგრძელოთ საუბარი კიდევ ერთ საინტერესო პროექტზე, რომელიც განხორციელდა ამ ფონდის არსებობის მანძილზე. ეს არის, როგორც ვთქვით, მხოლოდ არ გულისხმობს მხოლოდ, ასე ვთქვათ, ამ ტიპის პროექტები, ვთქვათ, აქ შეიძლება მოიაზრებოდეს, ვთქვათ, ხუროთმოძღვრული ძეგლები, არქიტექტურული ნაგებობები და ერთ-ერთი ასეთი არის არმაზ ციხე, რომელიც მდებარეობს მცხეთაში და ძალიან საინტერესოა რომ სამ ვთქვათ ქრონოლოგიურ ეტაპზე არსებობდა ეს და ფუნქციონირებდა ეს არმაზ ციხე დაწყებული ძველი წელთაღრიცხვის მეოთხე ათასწლეულიდან დამთავრებული მურვანყურის ლაშქრობებამდე და სწორედ ამ არმაზ ციხის შენარჩუნება კონსერვაცია და დღეს უკვე იქ ნებისმიერ მნახველს მისვლა შეუძლია ამ ფონდის წყალობით და შეგვიძლია ვნახოთ რეპორტაჟი რომელიც მოვამზადეთ ამ არმაზ ციხის ტერიტორიაზე და თქვენ ამ არმაზ ციხეში ექსკურსია ცხოვრებას ასე ვთქვათ გვიწევს და კულტურული მემკვიდრეობის თასის ეროვნული სააგენტოს დირექტორის მოადგილე დავით ლომიტაშვილი. ბატონო, ნახოთ სიამოვნებით. ესპანეთში ჩატარებული 33 იუნესკოს 33 კონგრესის შემდგომ განისაზღვრა რომ მცხეთაში სწორედ ბაგინეთზე იმ პრობლემების გამო რომელიც ქართულმა მხარემ იქ წარადგინა რომ ამ ძეგლისათვის ბევრად უფრო მეტი ყურადღება ყოფილიყო მიქცეული და ეს შესაბამის დოკუმენტებში აისახა კიდეც ელჩთან არსებულმა ამერიკის ელჩთან არსებულმა კულტურული მემკვიდრეობის ფონდმა გამოყო დაახლოებით 43000-მდე ამერიკული დოლარი იმისათვის რომ აქ გარკვეული ქმედებები ჩატარებულიყო. განისაზღვრა რა თქმა უნდა ეს გეგმა ჩვენს მიერ ძირითადად 4 მიმართულებით ეს გახლდათ სამეფო აბანოს კონსერვაცია, სამეფო აბანოსთან არსებული გიმნაზიუმის საკონსერვაციო სამუშაოები, არქეოლოგიურ ობიექტებთან ერთმანეთთან დამაკავშირებელი ბილიკების მოწყობა და იმავდროულად აი ეს არქეოლოგიური სამუშაოების შედეგად გადანაყარი მიწისგან მთლიანად განთავისუფლება იმისათვის რომ ვიზიტიორებისათვის ეს საინტერესო საიტი გამხდარიყო. დიახ, ჩვენ და გავაგრძელოთ საუბარი და დავასრულებ ძალიან მალე. დავით ლორთქიფანიძე, ეროვნული მუზეუმის გენერალური დირექტორი, გვესაუბრა დღეს ჩვენ ამ ფონდის აქტივობებზე და ასე ვთქვათ იმ პროექტებზე, რომელიც მუზეუმმა შეიტანა განაცხადი და მიიღო დაფინანსება და მოусმინოთ მასაც და შეგვიძლია გადავიდეთ კითხვებზე. მე ვიტყოდი რომ ყველა ეს პროექტი იყო იმისთვის რომ რაც მნიშვნელოვანი გადარჩენილი იყო და დაწყებულიყო ახალი ეტაპი ეს იყო როგორც ნაკარგობაზე ეს იყო როგორც თეთრი უდაბნოს ფრესკებზე და ასე შემდეგ მაგრამ მე გამოვყოფდი სვანეთის პროექტს მე ვიტყოდი რომ ამ პროექტმა ძალიან დიდი როლი შეასრულა სვანეთის მუზეუმის წარმატებაში თუმცა მისი საშუალებით მოხდა მომზადება იმ შესანიშნავი კოლექციების რომელიც შემდგომში გამოიფინა მუზეუმში. ანუ ეს დახმარება იყო ძალიან დროული და ძალიან კრიტიკულ მომენტში. ეს არის დახმარება, რომელსაც ჭირდება განვითარება. და სწორედ ამ დახმარების საშუალებით მე ვიტყოდი ჩვენ შევძელით შემდეგ ეტაპზე გადასვლა და მინდა ძალიან დიდი მადლიერება გამოვხატო ამისათვის ამერიკის მთავრობის მიმართ, ამერიკის ელჩის მიმართ და ძალიან მიხარია რომ ეს ტრადიცია ჩვენი მჭიდრო თანამშრომლობის გრძელდება. დიახ, შეგვიძლია
გადავიდეთ კითხვებზე, ბატონი ელჩი გველოდება უკვე და კითხოთ. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ელჩს დღევანდელი გადაცემის სტუმრობისთვის, ძალიან მნიშვნელოვან თემას ვეხებით, ეს ნებისმიერი ქართველისთვის ძალიან დიდი სიამაყის და ასევე ძალიან ისეთი განცდაგვა ყოველთვის, როცა ასეთ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებს ვეხებით და საკმაოდ დიდი კამათის თემაც არის ხოლმე, როდესაც ისე არ ხდება ყველაფერი, როგორც ფიქრობენ სპეციალისტები. პირველი შეკითხვა თქვენთან იქნება ასეთი: რატომ იჩენს ასე დიდ ყურადღებას ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობა ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების მიმართ და ზოგადად ჩვენი კულტურის მიმართ და ამ ფონდის შექმნის მიზეზი თუ შეიძლება რომ ამითი დავიწყოთ საუბარი კულტურული მემკვიდრეობის ფონდის შექმნის მიზეზი. Thank you. First of all, Nino. პირველ რიგში ნინო, დიდი მადლობა რომ დამპატიჟეთ თქვენს პროგრამაში, რომ მივიღო მონაწილეობა და განუმარტო თქვენს მაყურებელს ამ კონკრეტული პროგრამის დეტალები, რითაც მე ვამაყობ. არის რამდენიმე მიზეზი. რატომ ახორციელებთ ინვესტიციას ამ პროგრამაში? როცა ვამბობ ინვესტიციას, ეს არის ამერიკელი გადასახადის გადახდელის ფული, რა დაგვაწყდეს. ეს გახლავთ ჩვენი საჯარო საზოგადოებრივი დიპლომატია, სახალხო დიპლომატია, რომ ვაჩვენოთ ქართულ ხალხს, რომ ამერიკელები ზრუნავენ კულტურაზე. ეს არის დაფასება იმ წვლილის, რასაც საქართველოს იღებს დასავლურ კულტურაში. მაგრამ ამავე დროს ეს გახლავთ ნაწილი უფრო დიდი პრიორიტეტის რომელიც ჩვენ გვაქვს უზრუნველყოთ საქართველოს წარმატება დამოუკიდებელი წარმატებული სტაბილური ქვეყნის საქართველოსი რომელსაც აქვს უზარმაზარი პოტენციალი რაც საქართველოს ნამდვილად აქვს და შეუძლია მოიზიდოს ინვესტიცია ნებისმიერი სტუმარი რომელიც ჩამოდის აქ რა თქმა უნდა ძალიან სწრაფად აფასებს და ხედავს, რამდენად დიდი პოტენციალი გაქვს საერთაშორისო ტურიზმის ამ ქვეყანაში. მიზეზები რომ თქვა, ეს გარკვეულწილად არის ეკონომიკურ მომავალშიც ინვესტიცია. ძალიან დიდი მადლობა, სალომე შემდეგი. თუ შეგიძლიათ გითხრათ ბატონო ელჩო ფონდის სხვა საქმიანობების შესახებ, სხვა აქტივობების შესახებაც, გარდა იმისა, რომ ის ახორციელებს, თქვა, აფინანსებს კონკრეტულ პროექტებს და ეხმარება სპეციალისტების კონსულტაციით. Well, I think one of the most interesting ყველაზე საინტერესო პროექტი, რომელიც ჩვენ დავაფინანსეთ, იყო ერთ-ერთი პირველი. Back in the early 2000s. 2000-იანი წლების დასაწყისში. როდესაც ჩვენ დავაფინანსეთ პროექტი, როდესაც გაცებრულება მოხდა ქართული ფოლკლორული მუსიკის ჩანაწერების. როდესაც უყურებ ხოლმე წვლილს, რომელიც ჩვენ გვაქვს შეტანილი საქართველოში, საქართველოს კულტურის სფეროში. Polyphonic singing in particular. პოლიფონიური სიმღერა. რაც არის ნამდვილად უნიკალური საქართველოსთვის. ეს არის სოფლიო საგანძური. ეს შენარჩუნებაც აუცილებელია. ამ შემთხვევაში მე ვარ სუბიექტური. ჩემი მეუღლე არის მუსიკოსი, მეც მეყვარს მუსიკა პირადად. ნამდვილად გაოცებული ვარ ამ სიმღერის ტრადიციით, მაგრამ ამავე დროს არის ისეთი საგანძური, რომელიც დაცვას საჭიროებით, მაგალითად რესკები. გელათში ყველაზე დიდი ინვესტიცია განხორციელდა გელათის მონასტერში, როდესაც სამი სხვადასხვა პროექტის მეშვეობით დავაფინანსეთ ფრესკების შენარჩუნება. ჩვენ ვართ ნაწილი სოფლიო კულტურის ამერიკა. It's important that we I think make this investment ჩვენ ვახორციელებდეთ ამ ინვესტიციას ქართულ კულტურაში, რაც არის სოფლიო დონის საგანძური. ჩვენ შეგვიძლია დაახლოებით თქვა რა თანხასთან არის ეს უკვე დაკავშირებული. ანუ უკვე დახარჯული თანხები. Well, we funded ჩვენ დავაფინანსეთ 16 პროექტი ჯამში. უკანასკნელი 15-16 წლის განმავლობაში. და I think the total is $1 million. თანხობრივად ეს არის $1 million მეტი. And I would like to see a very competitive project. I'm a competitive person. მე ვარ პირადად კონკურენციის მომხრე. მინდა რომ საქართველოს იყოს გამარჯვებული კვლავ ამ კონკურსში, რომელიც გამოცხადდა წელს. როდესაც შემდეგ წელს დაიწყება უკვე პროექტების შერჩევა. მე სწორედ ახლა წლევანდელ კონკურსზე მინდა გითხოთ, არის თუ არა რაიმე პრიორიტეტული მიმართულებები გამოკვეთილი უფრო მეტად და დედლაინი როგორც ვიცი არის 15 დეკემბრამდე და რა პროექტებზე გაქვთ მოლოდინი უფრო? Well, one of the great aspects of the project is the parameters are very broad. ძალიან ფართო არის სფერო. კულტურული მემკვიდრეობის შენარჩუნება რის განსაკუთრებით ძალიან ფართოდ შეიძლება. ველით იქნება
პროექტები წარმოქმნილი, რომელსაც ეკნება რეალურად გავლენა. ზუსტად ამიტომ დავაფინანსეთ აი გელათის მონასტერის პროექტი, აი მაგალითად ის ნაქარგობები, რომელიც ვიხილავთ, რომელიც თქვენს რეპორტაჟში იყო. And I think there's also there's also the aspect of wanting to preserve some projects that could have an economic aspect. We've funded projects to make it more tourist friendly. Fund some of the churches that are out beyond but I really encourage your viewers to think hard. Salome, as you said, it's not just individuals who can apply, it's organizations as well. We hope to get some really good projects. აუცილებლად უნდა დავსვენ შეკითხვა ამ რეგიონებში თქვათ ამ პროექტების გატანა ეს ერთმნიშვნელოვნად შეიძლება ეკონომიკურ განვითარებასთანაც იყოს დაკავშირებული, რადგან ინფრასტრუქტურის განვითარება ტურისტული ინფრასტრუქტურის რეგიონებში რეგიონის განვითარებასაც უკავშირდება. Of course, we have a very big program of assistance through our agency for international development. What we would like to see is if we could fund some of these projects and they can bring in tourists who will bring in ეს პროექტები მიიზიდავს უკვე ტურისტებს, რომლებიც დახარჯავენ უცხოურ ვალუტას. რის ინვესტირებაც მოხდება ადგილობრივად თემებში. შემდეგ მუნიციპალიტეტი შეძლებს ამ თანხის გამოყენებას დასაფინანსებლად გზების თუ სხვა ინფრასტრუქტურის ობიექტების. Attract even more investitsias გამოიწვევს, რითაც ციკლი შეიქმნება ერთგვარი. ასეთი ინვესტიციამ რაც შეიძლება გამოიწვიოს. ბატონო იან, თქვენ 1976 წელს იყავით საქართველოში, როგორც ვიცით და რა შთაბეჭდილებები გქონდათ, თქვათ, პირველად, როდესაც თუნდაც ეს სტუმრეთ რამდენიმე ესეთ ადგილს, რომელიც თქვენთვის საინტერესო და შთამბეჭდავი დარჩა დღემდე. Yeah, well, I almost hate to admit that I came here. Armindo Davis, come on, 1976 წელს ვესტუმრე ხელის ვინაიდან ჩემ ასაკს ხატსკნის. სწავლობდი, ყავს სტუდენტი, რუსულ სწავლობდი, რა თქმა უნდა, მე ვიყავი ცივი ომის შვილი. ლენინგრადში ვსწავლობდი. And we were, I think, quite closely monitored. ჩვენს მონიტორინგი მეთვალყურეობა იყო დაწესებული. 30 ამერიკელი სტუდენტი ვიყავით დაახლოებით. We had the impression ისეთი შთაბეჭდილება გვჭებოდა, რომ Soviet citizens that we met საბჭოთა მოქალაქეები, ვისაც ჩვენ ხვდებოდით, არ სურდათ მათ საუბარი. Kind of isolated. იზოლირებულები ვიყავით. They took us down to Tbilisi. შემდეგ ჩაგვიყვანეს თბილისში. ეს იყო თითქოს გაფრთხილება, აღმოჩენა. Because the Georgians seemed ქართველები ჩანდნენ, იყვნენ ძალიან გულახდილები. And had this real sense of independence. დამოუკიდებლობის გზნობა ახასიათებდათ მან. It was a revelation for me. ეს იყო გაფრთხილება, აღმოჩენა ჩემთვის, ვინაიდან ეს იყო საბჭოთა კავშირი, მაგრამ არ იყო მხოლოდ ის, რასაც მე ვხედავდი ლენინგრადში. საბჭოთა კავშირი არ იყო მონოლითური. იყო დამოუკიდებლობის სული. I fell in love with Georgia. შემიყვარდა საქართველო. I've been in the foreign service for 30 years. I've დიპლომატი ვარ უკვე 30 წელზე მეტი და ყოველთვის ვსურდა თბილისში მემსახურა. Absolutely thrilled to be here. ნამდვილად ძალიან მოხარული ვარ, რომ მაქვს შესაძლებლობა წარმოვადგენდე ჩემ ქვეყანას. I'm thrilled to have this program where we და მოხარული ვარ, რომ ასეთი პროექტის და პროგრამის განხორციელების საშუალება გვაქვს. რითაც ხელს უწყობთ საქართველოს საგანძურის შენარჩუნებას. დიახ, მაინც ძალიან კონკრეტული მინდა კითხვა მინდა დაგისვათ, კონკრეტულად კულტურის სფეროდან თუ დაგამახსოვრდათ რაიმე თუნდაც თბილისი ახსენოთ თქვენ თუ ეს სტუმრად კონკრეტულ ადგილს სადმე რომელიც შეგიძლიათ გაიხსენოთ ან თბილისის გარეთ. Yeah, well, of course, it was a long time ago. I think what I remember churches. I remember being, and I still am
very impressed by Georgian church architecture. I was impressed by the old wooden houses with the balconies. And most of all, I was impressed by the food. We were eating in the university Stolovaya. And of course the Georgian hospitality was just, almost too much. But it was just, and I still love Georgian dishes. საქართველოში და დღეს თუ არის თქვენთვის ამ გადასახედიდან რაიმე ისეთი ახალი და საინტერესო აღმოჩენა შეიძლება დავარქოთ უკვე აი ამ წლების გავლის შემდეგ. Well, I think what I find really impressive is just how committed Georgians are to building an independent state, to blazing their own way, not necessarily wanting to become part of the eastern space, but wanting to become part of the western space. If someone had told me back in 1976 that I'd be appearing on television like this, freedom of speech, I would not believe that. I mean, as I said, I was impressed by the contrast between the North and the South in terms of being open. Now I think it's really extraordinary just how complex Georgian society is. Like free television, all the voices that you hear. ბატონო, მე აუცილებლად მინდა საპასუხოდ დაგიდასტუროთ ჩემი ძალიან დიდი სიყვარული ქალაქ ჩიკაგოს მიმართ. მადლობა ღმერთს რომ მოხდა ასეთი რამ ჩემს ცხოვრებაში. სწორედ ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო მომცა საშუალება მე და ჩემს კოლეგებს რომ ქალაქ ჩიკაგოში გავგველო ძალიან საინტერესო მედია ტრენინგები. ძალიან დიდი მადლობა მათ ამისთვის და ვიცი რომ ჩიკაგოში იყვნენ ასევე ქართული კულტურის წარმომადგენლები, არაჩვეულებრივი ანსამბლი ბასიანი, მათ წარმოადგენეს თავიანთი რეპერტუარი. როგორ მიიღო ჩიკაგომ ქართული კულტურა და თქვენ აი როგორ შეგიძლიათ შეაფასოთ ეს თქვა გაცვლითი პროგრამა, ანუ ჩვენი კულტურული თქვა ნაწილის ჩასვლა ჩიკაგოში. I would like to see a lot more Georgian culture travel. With your ambassador in Washington, with Archil, and I said, Archil, you have to get უნდა ჩამოიყვანო ეს ჯგუფები და უნდა წაიყვანო არა მხოლოდ ნიუ-იორკში, ვაშინგტონში, არამედ სხვა ქალაქებშიც. Americans need to see ამერიკელებმა უნდა ნახონ ის სიმდიდრე, რომელიც აქვს ქართულ კულტურას. Like to see some of the Georgian music, Georgian art, ქართული ხელოვნება, Georgian food, ქართული სამზარეულო spread out beyond გაცდეს ვაშინგტონს და ნიუ-იორკს. There is an active Georgian community. აქტიური ქართული თემია ჩიკაგოში. And I attended several concerts. It's a small but very active. მაგრამ ძალიან აქტიური სათვისტომოა ჩიკაგოში. ჩიკაგო რასაკვირველია ძალიან ინტერნაციონალური ქალაქია. უკრაინელები, პოლონელები, ქართველები, სომხები. Yeah, too many of the groups there. ჩვენ ნახეთ თუ არა კი მე მინდა გავაგრძელო ისევ ჩიკაგოს თემა და კითხოთ ჩვენ ხშირად ამბობენ ხოლმე როგორ უყურებს სახელმწიფო კულტურის შენარჩუნებას, როგორი ხედვა აქვს მაგს კულტურის გადარჩენის შენარჩუნების, იგივე საზოგადოებას რა დამოკიდებულება აქვს. ჩიკაგოში როგორ აღიქვამენ, ანუ კულტურა, ეს არის მათთვის აღდგენა, რესტავრაცია, ეს არის კონსერვაცია, რა არის მთავარი იდეა კულტურული მემკვიდრეობის შენარჩუნების? That's a really interesting question. ნამდვილად საინტერესო კითხვაა.
Chicago is a very proud city, and it, from its very founding, it's tried to develop all the kinds of institutions that New York has. When I say competitive vis-a-vis New York, so there is a real ethos in Chicago that businesses have to give back. And so our great symphony orchestra, art institute, the lyric opera, it's all funded privately. And it's funded really through corporations. And corporations get something out of it too. They're able to put their logo on the program. There's also there is a government role in that. You get a tax break if you make and that I think is part of the can-do attitude they really want to be kind of the New York or Midwest. That's why the შუადასავლეთის ნიუ-იორკი. ამიტომ არის რომ ეს ინსტიტუტებიც ესეთ ყვავიან. ჩიკაგოზე დაუსრულებლად შემიძლია მეც კი ელაპარაკოთ, იმიტომ რომ ეს საოცარი ქალაქია, მან საოცრად მოგხვიბლა, თუმცა დარჩენილი დრო მე მაინც მინდა გამოვიყენო ალბათ მაყურებლისთვის ძალიან საინტერესო თემაზე საუბრისთვის. კაბოტო ფრანჩესკას რაც შეეხება თქვენს მეუღლეს, მე ვიცი რომ ის პროფესიონალი მომღერალია, თქვენც ახსენეთ. თუ დაესწარით რაიმე კლასიკური მუსიკის წარმოდგენას თბილისში და თუ გაგიჩნდათ რაიმე სურვილი რომ თქვათ ჩაერთოთ რაიმე პროექტებში, ან მიიღოს მანაც მონაწილეობა ამ წარმოდგენაში, იმიტომ რომ ეს ტრადიცია ნამდვილად არსებობს საქართველოში, კლასიკური მუსიკა ძალიან უყვართ ჩვენ. Yeah. And our population The quick answer to that is yes. We've attended a number of concerts here of the symphony and the ballet. I think Francesca is really thrilled with the high level of quality of music here. I don't think she's expecting to have the kind of quality that we see with musicians here in particular. And we had a great tour of the opera here, restored. And I think really the highlight of her 2 months here so far is being able to sing the opera. She looks forward to being able to practice her craft as possible. We also had a group from the Rostropovich Vishnyevskaya Foundation founded by the two giants of Russian music. Health რომლებიც ხელს უწყობენ ახალშობილ ბავშვთა ჯანმრთელობას საქართველოში. ჩვენ დავპატიჟეთ ბასიანის ჯგუფი. ნამდვილად ყველა გააოც ეს ჩემს რეზიდენციაში თავისი შესრულებით. ძალიან დიდი მადლობა ბატონო, ძალიან წუხარ რომ ჩვენი ინტერვიუ დღეს ამით თავდება, თუმცა მე დარწმუნებული ვარ რომ ჩვენ კვლავ შევხვდებით ამ და სხვა სტუდიებშიც ერთმანეთს და აუცილებლად ყველაფერს გააკეთებს თქვენი მთავრობა იმისთვის რომ ჩვენი უნიკალური ძეგლები იყოს მაქსიმალურად შენარჩუნებული. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, ჩვენ მომავალ ჭრაზე გავდივართ და რამდენიმე წუთში დავბრუნდებით.